ბანძი უმორი. აი შენი სიბანძე. უდონო. შენი სიბანძე. უდონო და ბანალური. სვეტას და დიმის ურთიერთობა ისე ვიძაბება. დიმის ყველას განიხილავს კოალიციის წევრად აფრთხობს. შენ მართლა ესე ფიქრობ? აბა როგორ გაიმართლებ თავს? ბატას მარიამის გულწრფელობის არჯერა. გამორიცხული ამ გოგოსთან ჩემი ურთი. ამან ისეთ რამე მოაწყო არ არსებობს. ძირფასია შენთვის მარიამი. აღარ არის, არაფერი აღარ არის იმ ყველაფრის მე რომელსაც ჩამოანგრია და ჩამოშა. ატირებული სვეტა და ხინკალი აპოლონ ნაზღაიძესთვის. და როგორ ყოველსე ჩამიშხამეს. შენ როია რომ მაგიტო გააკეთა ეს ყველაფერი. მერიე, შენ და დიმის შორის ახდება. თქვენი თვით თუ მე ვთქვა. ჩელენჯი ლაიკ დისლაიკისთვის. ფული. პური. ბურთი. ვინ მოიპოვებს დამატებით მოწონებას?